თავისუფალი საქართველო, თეთრები და ტრადიციონალისტა კავშირი სახელმწიფო აუდიტის სამსახურთან 27 ივლისს აქციას გამართავს. ამ ფორმით პარტიები კონტროლის პალატის მიერ ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების დაჯარიმებას გააპროტესტებენ. თავისუფალი საქართველოს ლიდერი ამბობს, რომ პარტიის შემომწირველები კონტროლის პალატამ 300,000 ლარით დააჯარიმა, რაც პარტიის ორი თვის ბიუჯეტია. კახა ამბობს, რომ ამ პირობებში საარჩევნო კამპანიის წარმოება უკვე შეუძლებელი ხდება. თავისუფალმა საქართველომ დღეს აქციის გამართვის შესახებ განცხადება მერიაში უკვე შეიტანა. 27-ში პარასკევს 5 საათზე კონტროლის პალატასთან გამართება თავისუფალი საქართველოს ტრადიციონალისტების და თეთრების ერთობლივი აქცია და ჩვენ მოუწოდებთ ყველა იმ პარტიას, რომელიც არის საქართველოში არსებული საარჩევნო გარემოს წინააღმდეგი, ასევე შემოუერთდეს აქციას. პარტიების დაფინანსების ამგზავრების კანონი უნდა გაუქმდეს. უნდა შევცვალოთ საარჩევნო კოდექსი და ერთად ბრძოლით სამართლიანი არჩევნების მიმართ ჩვენ არჩევნებამდე.